ანუ ზოგადად 20 ქულას დავწერე. ხო არა, მე ზოგადად ლამაზ ფოტოგრაფიას. Hi. We're back. დღეს ჩვენ დავარეაქტებთ ENHYPEN-ის comebacks, Knives, Practice. Dance Practice და გეტყვით რამდენად რთული ცეკვაა და დასაქავერება. როგორც ქავერ ჯგუფი. ამას როგორც ქავერ ჯგუფი, რას ვფიქრობთ? I'm so excited. ეს ნიკი ვინ არის ეს? იცი რას გავს? Bless and Curse დასაწყისს J როზის. დուն დուն დուն. ეს ხო ნიკია. This is ეს ნიკია? აქ ჯერ არ მქონდა ეს. ეს არის ჩვენ fact check-ში. ნიკის ფაქტ ჩეკი. Fact check-ი არის იმას რა. აა, ბასა ხო. ბასა. კი არის რა. ნიკია. მე სულ რაც მეგონა. ერთი წუთი. So far, very basic რავი. აი ნიკი. ეს რაღაც ახალი ტრენდია, რომ მისამღერით იწყება სიმღერები. სულ ეგრევე რომ გაიტრენდოს რა ხო ხდება? ძალიან მიხარია სტანდარტული წყობების ყურება. ხო, ყველა ყველა. ისევ გადიან და გამოდიან. ხო, ისე ENHYPEN ძალიან ამას არის. 2 3 4 Rest in Curse-იც ხო ერთად ეგეთია? კი, outside-იც ეგეთი არის. აა, ხო, რა ძალიან ბევრი სიმღერა ეგეთი. ჯერ რამე საუცხოოს ვერ ვხედავ. ხო, არა, დაყოფილი და ENHYPEN ანუ მოძრაობებიც ჯერ ვა ეს მოძრაობები საიდან? That was pretty გადახვე, აი რაღაც ეს გაწელვა რო არის. აი ეს. რა Nonchalant Kings თუ რა აუ, უცხოური მისამღერია. Kings Kings ხო. It's giving gnarly, ანუ Why? Actually? სადღაც რაღაცა მსგავსი მახსოვს. ნუ სტანდარტული შვიდიანი, ისა შვიდიანი. ანუ ეს ტრენდია? ხო. რაღაც ძველი ბიჭები ჩაართვეს. This is fun. Adidas. რაღაცა დიდად მოძრაობებს ვერ ვხედავ. ანუ ჩვენთვის bouncy, გასვლა, I'm cool, bouncy, გასვლა. But მაგას რომ nonchalant თუ რაღაც Showing off. მაგ vibes მაძლევს. Ooh, that was pretty cool. რაღაც ეს და მერე თავზე რაღაც ორი ხო, აი თავზე და მერე შინ. ეს რა მისამღერია რაღაცა? აი ეს ლამაზი იყო ეს. აქ ხო არ იყო იმას რო ესვრიან დანას თუ რაღაცა. მესამე მისამღერია უკვე. მართლა? რჩება უკვე. და სხვანაირი მისამღერი გაუკეთებიათ და მაგრამ ლამაზი არის უხდება. ეს უფრო უხდება. მოიცა გადავახო. აი ეს კარგი მოძრაობაა. ეს მე უფრო შეგვეძლია. Is it Jay? It's really pretty. ძალიან ლამაზია, მომწონს. აქ ამბობენ Claude and Bonnie making love. Yeah, thank you, Jay. ანუ what on? Nice. Nice. აა, შუქებს არის ბოლო წყობა. ეს მოძრაობა ხო, აი ეს სადღაც თომბოიშსაც არ არის. აი ბოლო წყობა. ანუ ეს აკეთებენ რა. ხო, ეს ბრეიკი მას. აი შენერებულში რო აკეთებენ, კარგად ჩანს ეგ მომწონს. ვაუ, ეს ძალიან ლამაზია. ძალიან ეს წრე შეეწრათ ბოლომდე. რატომ საერთოდ? არა, ეს ბოლოში რო ეს ვინ დარჩა ბოლოს? ნიკი, რა თქმა უნდა. ამას ამბობენ humble-ს ის გააკეთა. მარტო ამათ რატო დაამთავრა? რატო არის ორწუთიანი? Ending fairy. ძალიან ბევრი რამე აკლია, ბრეიქი აკლია, ინტრო აკლია. ბრეიქი არის ხო, მაგრამ ეგეთი ტრენდი. ანუ აი, რო გავშალოთ ცეკვა-ვაიზ რა. რა ვიცი, ზემეტად ერთფეროვანი. ხო, ჩემთვისაც ჯერ ერთი პატარა არის. ხო. 2 და 30 ხო, უცბად. 2 და 30 დაჟე. მისამღერი არის სამჯერ. ხო, რაღაცა ბრეიქი შეიძლებოდა, მაგრამ საუნდი აქ ისეთი, რომ ბრეიქია. ცოტა ყურები მეტი. ხუთწამიანი. აი ეს ჯეის ნაწილი მომეწონა. რაღაც არა, ერთი ორი კაი მოძრაობა იყო, მაგრამ მე რო ენჰაიპენის ცეკვები ვიცი. No. არა. ხო, არა, ეს უფრო ისეთი იყო Chill. განსხვავებული. განსხვავებული რა. ხო, უფრო ესე outside-ის ბევრი მოფრისტაილო მოძრაობა ქონდა. ხო, ძირითადად სიარული და თან სულ ერთნაირი იყო, ბევრი კი ეს წაჭერა რაღაც. ეს It's a night. ერთი მთავარი რასაც ვიტყვი ის არის, რომ სინქრონს არ კარგავენ არასდროს, ანუ კარგავენ არასდროს, ანუ როგორი ქორეოც არ უნდა იყოს, ანუ ჩემ აზრით ბიჭებში რთულია სინქრონის დაჭერა და ENHYPEN-ი ამ თაობაში ისეთი რამ გამომდინარე, ვეთანხმები ამ statement-ს. თავის თაობაში, ანუ რა ვიცი, ანუ ყველაზე სინქრონიზებული ბიჭები აზრით. როგორც ENGENE-ი როგორ რაღაც არ იცი, აი აქვთ ესეთი კონცეფტი გაკეთებული ბევრად უკეთესად, აი Future Perfect როგორც იყო. მართალია. Future Perfect ძალიან კაი ქორეო აქვს. It's not my favorite sound of ENHYPEN in general, მაგრამ Drunken Days-ის მერე, მაგრამ აი აშკარად შეუძლიათ მაგ სტილში, რომ მეტი მოძრაობა ქონდეთ. ხო. რა გაუჭირდა კაცო ჰაი? ხო, ანუ აქ არის ხო ორი, ერთი არის ის, რომ მარტივი ქორეო არის და ანუ უფრო გასვლა გამოსვლა და რაღაცები და მეორე ის არის, რომ იმდენად კარგად ცეკვავენ, რომ მარტივი ჩანს. აი რა არ იცი, მარტივი ქორეო არის, მაგრამ ესე ძლიერად შესასრულებლად მარტივი არ არის. ერთიდან 10-მდე რამდენად დააქავერებდით? სამი. ორი. ბასა, გაი რა. მეც ორი, სამი. არა. ანუ ხო, როცა ENHYPEN-ის ქავერს ეხება საქმე. აი, ხო. არა. ანუ ზოგადად ოც ქულას დავწერ. ხო, არა. ქორეოგრაფიას რომ ანუ რო შევადარო ჩვენი, როგორც ჩვენი გამოცდილება ვამბობ. ანუ ხო ძალიან ფან არის და ანუ დაუშვათ სხვა რო არაფერი იყოს დავაქავერებდით სიამოვნებით, მაგრამ ანუ როცა არის სხვა როცა სხვა რამე არსებობს. ხო, ანუ ENHYPEN-ს ბევრად უკეთესი რაღაცები აქვს მგონია დასაქავერებელი რა. ვიდრე in general ეს ცეკვა კონკრეტულად. და კიდევ ერთხელ ვიტყვი, B-side-ები ბევრად მომწონს მე ამ ალბომის კონკრეტულად No Way Back ძალიან კარგი. No Way Back ძალიან კაი იყო. არ ვიცი ეს Thriller რატო არის ეგეთი hated. I enjoy it so much. Hated არის? ძალიან. ხო, hate still არის. არ ვიცი, ანუ არ ვიცი. ეს ეგრეა, მაგრამ ძალიან ვაიმე ვიღაცამ ახლა გუნდა ისროლა და დაინახეთ? აქედან ის ჩაიფრინა იქ. Crazy. ჩვენთან თოვდა და ის არ ვთქვი ქულები. აა ნინეს. შვიდი. შვიდი. მე შვიდი. ENHYPEN-ს ეს ცეკვა. ENHYPEN. კარგი. რვა. We listen and we judge, to don't judge. რვა. We listen and we მე პირადად დავაქავერებდი სხვა ცეკვას ENHYPEN-ს. არა მეც. ანუ წყობების მხრივ, აი რომ ვაქავერებდეთ, წყობების მხრივ არ გაგვიჭირდებოდა. მოძრაობების wise მგონია რომ რო დაგვაქავერებინა, გაგვიჭირდებოდა გარჩევა რას აკეთებენ. ხო, ეგეც არის. იმიტომ რომ ანუ ყველა თავისას უბერავს. ყველა ხო რაღაც წელში თავისას ცეკვავენ. ეს ცოტა უფრო მარტივია ჩემ მხრივ ამ პარიოდში. მართლა? კი. რავი, ჩემთვის ცოტა ძალიან ერთმანეთისგან ძალიან განსხვავდებოდნენ რა აქ. მარტო მის სამღერში, ანუ სინქრონში არიან overall, მაგრამ მგონია რომ ფანკავებად რო დაშალო, აი ეს ხალხი ჩემთვის მაგალითად ეხლა NCT-ს გამოცდილება ეს არ წყობა ანუ NCT არ საწყობ. მაგ მხრივ ENHYPEN-ი უფრო მარტივია. გადაღებაც მოსწრებები ინტენსიური ჭირდება, იმიტომ რომ ანუ მგონია რომ აქ გადაღება უნდა გაუხაჩოს, რომ რაღაცა იქ გადაქანდეს და მაგარი იქნებოდა მისამღერო რომ წასულიყო ესე 360. 360-ზე. მე უფრო ისე ვიტყოდი, რომ კამერა ვორქი უფრო იმას მისცემდა, მაგრამ თვითონ ცეკვაც ანუ უფრო ის არ არის, ასე ვთქვათ, უენერგიო? საკმაოდ ენერგიული და ესეთი აქტიური ცეკვაა ჩემი აზრით. აქტიური არის ხო? მისამღერს სხვა შორის ძალიან ბევრი ამბავი არის. რო დავუკვირდი ახლა ქორეოზე ხომ ხვდება. ჩვენ გვერდზე, მერე წინ, მერე კი სერში. ხო და მაგას ვამბობ, სულ მოძრაობენ, სულ მოძრაობენ, კი. მაგრამ დავაქავერებდი რამე სხვას. ქულა ხო, ანუ ჩვენ ქულა მე ვთქვი, ხო არ მithქვა. როგორ არა? არა? Zero. Minus five. როგორ არის? I cannot give I you would a zero. zero, so I give you a one. ანუ მარტო ანუ ეხლა იქ ბევრად უკეთესი ცეკვებია. ქულა, ქულა. ერთი. ქულა, ქულა. ვულოცავ ENHYPEN-ს ახალ ალბომს. ჩვენი გადმოსახედიდან დასაქავერებლად შევაფასებთ. არის? ბაბი, მიდი შენ სპიჩით. მეგობრებო, აი აქ დაბლა იქნება subscription ღილაკი, რომ დააწკაპეთ, მერე იქ პატარა ზარუკა იქნება და ზარს დააწკაპეთ და ჩვენს reaction-ს მალე ნახავთ. და კიდე დავაწერეთ ვინ რა დავარეაქტოთ, ან რა პრაქტისი, ან რა სიმღერა. და გვიწერეთ რა გინდათ რომ დავარეაქტოთ. და კიდე ესეც ქერით. Like ჩვენ კიდე გემშვიდობებით. შემდეგ ვიდეოზე. Bye!